გემო ბანას თამაში გვიყვარდა. სოხუმში ცხოვრობდით. სანაპიროსთან. მეზობელ სახლებში. იქვე გემის საჭეც იყო. ჩვენ კიდევ ცდილობდით მის გარშემო გემი წარმოგვედგინა. თეთრი გემი. შავ ზღვაში. და გჯეროდა რომ ჩვენი გზები არასოდეს გაიყრებოდა. გულუბ ყველოდ გჯეროდა. ახლა თბილისში ცხოვრობ. და წლებია სოხუმთან მხოლოდ ძველი მოგონებები მაკავშირებს. და კიდევ ერთი რაღაც, რაც ჩემთვის ყველაზე ძვირფასია. მეზღვაურობაზე ვოცნებობდით, მაგრამ არ გვირჩევდნენ. ახლობლებთან განშორება ხშირად მოგიწევთ. მეზღვაურები ვერ გავხდით. თუმცა განშორება მაინც მოგვიხდა. კაცილებით ხანგრძლივი განშორება. ჩვენ გავიზარდეთ. მაგრამ მაინც დაგვრჩა ბავშვური, გულწრფელი სიჯიუტე, რომლითაც გავდივართ გზას, მეგობრობის გზას, სადაც ბევრი ვერ ბედავს გავლას. ვინიცის იქნებ დადიან კიდეც ფოტო სოხუმში გადავიღეთ. კაპიტნები ვართ. ჩემი სახლიც იმ დგავართ და ჩემი ჯგუვი ზღვაში გასასვლელად ვემზადებით. ვჯეროდა რომ ჩვენი გზები არასოდეს გაიყრებოდა. ასეც მოხდა.